მოგესალმებით, ეთერშია სპეციალური რუბრიკა გაიგეთ მეტი COVID-19-ზე, რომელსაც ტელეკომპანია მეცხრე არხი ჟურნალისტიკის რესურსცენტრთან ერთად, UNICEF-ის, გაეროს ბავშვთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ახორციელებს. სტუდიაში სირუშ ანტონიანი მუშაობს. Polo 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების 3157 ახალი დადასტურებული შემთხვევაა გამოვლენილი. შესაბამისად, COVID ინფიცირებულთა რაოდენობა ქვეყანაში 82835-მდე გაიზარდა. Ამასთან, ბოლო დღე-ღამეში 3230 პირი გამოჯამრთელდა. ჯამში მათი რაოდენობა 65291 გახდა. გარდაიცვალა 30 ადამიანი და 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე კორონავირუსის დიაგნოზით სულ 7 13 გარდაცვალების შემთხვევაა დაფიქსირებული. Კარანტინის რეჟიმში იმყოფება 2735 მოქალაქე, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობას გადის 5658 ადამიანი. COVID სასტუმროში მყოფი პირების რაოდენობა კი 3115-ს შეადგენს. უცხოეთიდან სამკურნალოდ გადმოყვანილია საქართველოს 41 მოქალაქე. დღეს გამოვლენილი 3157 შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებელი გამოიყურება შემდეგნაირად. Თბილისში გამოვლენილია 1249 შემთხვევა, აჭარა 516, იმერეთი 477, ქვემო ქართლი 178, შიდა ქართლი 181, გურია 82, სამეგრელო ზემო სვანეთი 212, კახეთი 70, მცხეთა-მთიანეთი 121, სამცხე-ჯავახეთი 60, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 11. Დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, კორონავირუსის პრევენციისთვის ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი, იგივე სრული ჩაკეტვა არ განიხილება. Თუმცა საკოორდინაციო საბჭომ მსჯელობს სერიოზული შემზღუდავი ღონისძიებების დაწესებაზე. Როგორც ამირან გამყელიძემ ჟურნალისტებს საკოორდინაციო საბჭოს თომის დასრულების შემდეგ განუცხადა, ვირუსის პრევენციისთვის საჭირო შეზღუდვებთან დაკავშირებით დღევანდელ სხდომაზეც იმსჯელეს. Კიდევ დამატებითი კონსულტაციები გამიმართება დღეს, საღამოს, ხვალ კიდევ და კიდევ უფრო გამკაცრდება მთელი რიგი შეზღუდვები ქვეყანაში. Სრული ჩაკეტვა, როგორც ესეთი, ის რაც განახორციელა ჩინეთმა უხანში, მოგესალმებით, სამი თვის განმავლობაში, ეგეთი სრული ჩაკეტვა არ განიხილება. განიხილება სერიოზული შემზღუდველი ღონისძიებები, რომელიც ნაწილი დაწესებულია და კიდე უფრო გამკაცრდება. ბოლო 24 საათის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთში კორონავირუსის 60 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. აქედან ერთი სხვა ქვეყნის მოქალაქეა. COVID-19-ის 24 შემთხვევა ახალციხეში, 20 ბორჯომში, 8 ადიგენში, 4 ნინოწმინდაში, 2 ახალქალაქში, 1 კი ასპინძაში გამოვლინდა. გარდაიცვალა კიდევ 2 მოქალაქე. 84 წლის მამაკაცი ახალციხის მუნიციპალიტეტში ცხოვრობდა, ხოლო 83 წლის ქალი ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ უდეში. სამხარეო ადმინისტრაციის აპარატის უფროსის ინფორმაციით გამოვლენილია ინფიცირებულთან კონტაქტში მყოფი 104 პირი. კვლევაში რჩება 381 პირის ბიოლოგიური მასალა. 16 ნოემბრის მდგომარეობით სამცხე-ჯავახეთში სულ 1264 COVID ინფიცირებულია დაფიქსირებული. აქედან 11 გარდაიცვალა, 204 კი გამოჯამრთელდა. გასული დღე-ღამის განმავლობაში რეგიონში დაფიქსირდა 60 ახალი ქვევა, აქედან ერთი უცხო ქვეყნის მოქალაქე, ხოლო დანარჩენი 59 ნაცვლდება შემდეგნაირად: 8 ადიგენის მუნიციპალიტეტი, 1 ასპინძა, 24 ახალციხე, 2 ახალქალაქი, 20 ბორჯომის მუნიციპალიტეტი, 4 ნინოწმინდა. 104 პირდაპირ კონტაქტში მყოფი პირია გამოვლენილი და გადაყვანილია ქვით იზოლაციაში. Სასტუმრო „კავკასია“, რომელიც ახალციხეში საბარგო სადგურის დასახლებაში მდებარეობს, ცხელების ცენტრად გადაკეთდა. აქ ცხელებიანი პაციენტების მიღება უკვე დაიწყეს. სასტუმროს მეპატრონის ნუგზარ ბლუაშვილის განმარტებით, ისინი საეჭვო სიმპტომების მქონე პაციენტებს იღებენ. მეპატრონის თქმით, მათ PCR ტესტი ადგილზე უტარდებათ. უკვე გამოვლინდა COVID ინფიცირების 2 შემთხვევა და ისინი კავკასიიდან სასტუმრო გრანდ პალაში გადაიყვანეს. კავკასიაში მომსახურე პერსონალის გარდა მობილიზებულია ექიმი და ექთანი. Patronis tkmit COVID სიმპტომიანები სამჯერადი კვებით არიან უზრუნველყოფილნი. ცხელების ახალი ცენტრის გახსნით ახალციხეში დამატებით 25 საწოლის მობილიზება მოხდა. ჩვენი სასტუმრო გადაკეთებული ახლა ცხელების ცენტრად ყავს ექიმი, ექთანი, რომლებიც ატარებენ ტესტირებას და უარყოფითი შემთხვევაში
Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის შტაბის წევრს კორონავირუსი დაუდასტურდა. დანარჩენები კი თვით იზოლაციაში რჩებიან. გელა დემეტრაძის თქმით, ინფიცირების წყარო უცნობია. კოვიდ ინფიცირებული ამბობს, რომ საეჭვო სიმპტომები 7 ნოემბერს შენიშნა. ჩატარებული გამოკვლევის შედეგად კი კოვიდ დადებითი აღმოჩნდა. ის მკურნალობის კურს ახალციხეში სასტუმრო გრანდ პალასში გადის. გელა დემეტრაძე მკურნალობის კურს რამდენიმე დღეში ასრულებს. კოვიდ სასტუმროდან 18 ნოემბერს გაეწერება. კორონავირუსი დადასტურდა ქართული ოცნების შტაბში. ამის გამო არჩევნების შემდეგ თვითიზოლაციაში იყო სამცხის ოლქის დეპუტატი. ანტონ ობოლაშვილის თქმით, COVID-19-ზე ტესტირება უკვე გაიარა და პასუხი უარყოფითია. შაბათს ვიგდენი სიმპტომი და კიდევ დავინასტუმრე. მოსვლა დავკარგე მაგ. კონტაქტები თუ არიან? ჩემი ოჯახის 18-ში უნდა გამოვიდეთ ეს. არა, მაგ კორონავირუსი უბრალოდ ახლობლებს ჰქონდა და ამიტომ პატარახანი იზოლაციაში ვიმავდა. ეხლა ფაქტიურად გამოსული ვარ, ხოლო თბილისში ვარ. დაცვის ვერ მომვიდი. ახალციხის პროფესიულ სასწავლებელში კორონავირუსის შემთხვევები დაფიქსირდა. დაინფიცირებულია კოლეჯ ოპიზარის ხელმძღვანელი პედაგოგები და ადმინისტრაციის თანამშრომელი. სიმპტომების გამოვლენის შემდეგ დირექტორმა კორონავირუსზე გამოკვლევა ჩაიტარა. ტესტის პასუხი დადებითი მიიღო. ბელაევალიშვილი ამბობს, რომ ვირუსი მსუბუქ ფორმებში გადააქვს, ამიტომ მკურნალობას სახლში აგრძელებს. მასთან ერთად ინფიცირებულია კიდევ 5 თანამშრომელი. სასწავლებელში დეზინფექცია ჩატარდა. კოლეჯის სასწავლო პროცესს ჰიბრიდული მეთოდით, ნაწილობრივ დისტანციურად აგრძელებს. უკვე არ ვიცი ინფექციების წყარო, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში საკმაოდ მოძრაობა იყო კოლეჯში, ბავშვების კურსებიც ყავდა, ამავდროულად უბანიც იყო საარჩევნო უბანი და აი საიდან წამოვიდე, მას უკვე გადავადგინე. როგორია სიკვდილიანობის მაჩვენებელი საქართველოში და რა ამწვავებს COVID-19-ით დაინფიცირებული პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობას? თემაზე ახალციხის კლინიკა სიცოცხლის ხეს დირექტორსა და მთავარ ექიმს ვესაუბრეთ. კობა კაკაჩიშვილი გვირჩევს, რა გზებით შეგვიძლია ინფიცირების რისკის მინიმუმამდე დაყვანა და როგორ ვიმკურნალოს სახლის პირობებში, თუ ვირუსის მსუბუქი ფორმა გვაქვს? მსუბუქი ფორმები უფრო გადადის, მსუბუქი შტამები უფრო მრავლდება და ამიტომ ყველა ვირუსული ინფექცია მიდრეკილება აქვს შემსუბუქობისკენ. და მთელ სოფლიოშიც, რამდენადაც მე ვიცი და ეხლა მე ვაქცევ ყურადღებას სამედიცინო სიკვდილიანობის მაჩვენებელი მცირდება. უბრალოდ რაოდენობა საერთო ჯამში გარდაცვლილთა რაოდენობა რომ იზრდება, ეს არის იმის გამო, რომ მთლიანად დაავადებულთა რაოდენობა ბევრად იზრდება. მკვეთრად გაიზარდა დაავადებულთა რაოდენობა, თორე აი ამ დაავადებულებს შორის პროცენტი გარდაცვლილების არ არის მაღალი. და ეს მოსალოდნელიც იყო, რომ როცა იყო 10-ი, 20-ი და 15-ი და 30-ი, ხო, დღეღამეში. ახლა დღეღამეში არის 3000-ზე მეტი და გასაგებია, რომ ხა 30-დან რომ ნაკლები გარდაიცვლება და 3500 და 400 რაღაცა, ხო, უფრო მეტი იქნება, ამაში არაფერი გასაკვირი არ არის. და არის ხართ ეს დაავადებების ბრალი, ხართ ადამიანების და უბრალოდ ქრონიკული ანტოფები არიან და სიკვდილიანობა, რა თქმა უნდა, არის ხანდაზმულ და იმ პაციენტებს შორის, ვისაც აქვს სხვა თანმხლები დაავადებები. შაქრიანი დიაბეტის მძიმე ფორმა, ან ჰიპერტონული დაავადება, წნევა, გულის დაავადებები, ფილტვის დაავადებები და ასე შემდეგ. 1-2 რომ იყო რაღაც, ის კიდე გამოსაკვლევია ჯერ ერთი, ამიტომ მით უმეტეს მე ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით, ახალგაზრდები, მაგრამ არის ესეთი მონაცემები, რომ იწვევს სისხლის მიმოქცევის შედედებისკენ დაზიანებებსაც, მაგრამ ეს ყველაფერი გამოსაკვლევია და ამაზე რომ მე ვილაპარაკო, იქნება ნუ არა კომპეტენტურობა ჩემი მხრივ და არა მარტო ჩემი მხრივ. აი ეს ხალხიც, ვინც იმას ჯერჯერობით გამოუკვლევია ეს ინფექცია, მაგრამ სიკვდილიანობის მაჩვენებელი არ იზრდება. უბრალოდ დაავადებულთა რაოდენობამ რო გაიზარდა,
აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მეტიც გარდაიცვლება. ამ დაავადებაზე არ ვამბობ, ეხლა ზუსტ პროცენტებს საქართველოში მე ვერ გეტყვით, მაგრამ ავიღოთ რაღაცა დაავადება, რომელსაც აქვს, თქვათ, სიკვდილიანობა, თქვათ, 0.5%. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ 1000 დაავადებულში გარდაიცვლება 5 ადამიანი, ხო? Tu არის 0.5-1000-ში გარდაიცვლება 5 ადამიანი. Მაგრამ თუ 10000-ი დაავადდება, უკვე 50 გარდაიცვლება. Tu 100 დაავადდება, შეიძლება არც ერთიც არ გარდაიცვალოს იქიდან ან ერთი ან რაღაც. Ხომ გესმით? Ამიტომ საერთო რაოდენობა დაავადებულთა მკვეთრად გაიზარდა. Რაც მოსალოდნელი იყო. Ამასაც ვერ ავწდებოდით. Ну შეიძლება ცოტა უფრო ნაკლები ტემპებით იყოს შესაძლებელი, მაგრამ ну რაც არის არის. Უმრავლესობა დაახლოებით 85% არის უსიმპტომო. Იმ 15%-ში ხო არის ისეთები, ვინც ну კი აქვთ ეს პნევმონია და რაღაც ну შედარებით მძიმე ფორმა, მაგრამ ძალიან მძიმე მაინც ნაკლებია. Თქვათ ახლა არ არის ხო ადგილები და ტესტების რაოდენობაც არ ყოფნით. ეს ხო არ არის თქვათ ერთ-ერთი მიზეზი, რომ ეუბნებიან თქვათ პაციენტებს, რომ ხო არ მოდი, ზეგ მოდი, ადგილები არ გვაქვს, ტესტები არ გვაქვს. Არა, იცით რა არის, საქმე რაშია. Ვერც თავიდან, როცა ცოტა იყო დაავადებულები, ხო, ათეულები იყო დღეღამში, ხო, 24 საათში იყო, თქვათ 20 და 30 და ასე შემდეგ და 15 და ასე შემდეგ. Машин ხდებოდა ყველა პაციენტის ჰოსპიტალიზირება. Ანუ ყველა ხდებოდა ყველას, ვისაც დაუდგინდებოდა COVID ინფექცია, წვებოდა საავადმყოფოში. Დღეს ათასებზე ლაპარაკი. Და ამიტომ არც არის ჯერერთი შეუძლებელია და არც არის ნორმალური, როდესაც მსუბუქი ფორმა აქვს და ის ყველა პაციენტი მოხდეს საავადმყოფოში. Ამიტომ ხდება დიფერენცირება. ეხლა ყველას დიდი დარტყმა ხდება პირველ რგოლზე, ხო, პირველად ჯანდაცვაზე, ოჯახის ექიმებს და სასწრაფო დახმარებაზე, რა თქმა უნდა. საერთო ჯამში კი ძალიან დაძაბულია ჩვენი ჯანდაცვის სისტემა. ზღვარზე მუშაობს, მაგრამ ჯერჯერობით თავს ვაბავთ. ზღვარზე ვართ. Да сасурველია რომ აი კიდევ მეტად თუ უკვე ამ 4 და 5000-ებზე თუ ავიდა ძალიან გაგვიჭირდა. ამიტომ ну ესეც კარგია რომ ეს COVID სასტუმროები, ეგრეთ წოდებული COVID სასტუმროები, სადაც შედარებით მსუბუქი ფორმების კურნალობა ხდება. მე არ ვამბობ ასიმპტომო და თითქმის უსიმპტომოები, ეს სახშით შესაძლებელია და ჯობია. Упро михედავს თავის თავს და ყველანაირად ჯობია და ამიტომ აი ესეთი დიფერენცირებული მკურნალობა შემოვიდა, ხო? ვიღაცა სახში, ვიღაცა COVID სასტუმროში, მძიმე პაციენტები კიდევ, ну, სტაციონარში, საავადმყოფოებში. Вот სახში რომ მკურნალობენ ოჯახის წევრებს თუ შეუქმნის თქვა საფრთხეს. რა თქმა უნდა, უქმნის საფრთხეს, მაგრამ იცით რა არის, ეხლა როცა მსუბუქი ფორმაა, როცა ახალგაზრდა შედარებით არ არის დაავადებული, იმ ოჯახში თუ არის ასაკოვანი ხანდაზმული ადამიანი, თუ არის რაღაცა ქრონიკული მძიმე დაავადებებით, ისინი იქ არ შეიძლება, იქ არ უნდა იყოს ეს. ესეთ ხალხი არ უნდა გადავიდეს სადღაც COVID სასტუმროში, ან ის ხანდაზმული უნდა გადავიდეს ნათესავთან, ახლობელთან და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა უქმნის. Მაგრამ ეხლა მეუღლეებია, ხო, ერთ მეუღლეს აქვს. ძალიან დიდია შანსი, რომ ის მეუღლეც დაავადდება. საერთო ჯამში იქამდე უნდა მივიდეს ყველა ქვეყანა, ამას ვერ გაექცევა მსოფლიო, რომ დაახლოებით 60-70% რომ გადაიტანს, მერე უკვე იქნება სულ სხვა. აი როგორც გრიპი, ხო, ეგრეთ წოდა ესპანკას ეძახდნენ, ესპანურ დაავადებას თავის დროზე. რამდენადაც მე ვიცი, მე მგონი 20 თუ 40 მილიონი გარდაიცვალა იმ, რა თქმა უნდა, არ არის ასეთ დონეზე. ამას ბევრად უფრო ნაკლები აქვს. ბევრად არა, მაგრამ ცოტათი ნაკლები აქვს სიკვდილიანობა ვიდრე გრიპს. მაგრამ საქმე რაშია? აქ არის ბევრად უფრო კონტაგიოზური, ბევრად უფრო ადვილად გადადის. ძალიან ადვილად გადადის და გამომდინარე რომ დაავადებულები ძალიან ბევრია, ის მცირე პროცენტი სიკვდილიანობის საერთო ჯამში ბევრი გამოდის, ხო? აი ესეთ სიტუაცია. და რას ურჩევით ეს ქვეყანაში, როგორ დავიცვათ თავი? როგორ დავიცვათ, რასაც ყველა ამბობს. რა თქმა უნდა, პირბადე თუ ეს ფარი და ასე შემდეგ, რაც შეიძლება ნაკლები კონტაქტები,
აი ეს მაღაზიაში ხო ჯობიერო გავიდეთ კვირაში ერთხელ და ის რაც გჭირდება მოვიტანოთ და ნაკლებად გავიდეთ ნაკლები კონტაქტები კონდეს ალბათ ეხლა კი ჩემი ვარაუდით ალბათ ნოემბრის ბოლოდან ცოტათი შემცირდება ალბათ და მაისის ბოლოდან მე მგონი ბევრად უკეთესი სიტუაცია უნდა კონდეს მაგრამ ნუ ძნელია პროგნოზირება ამ ყველაფრის დაცვა დაცვის საშუალებები ერთი რამე აქვს კაი ამ COVID ინფექციას რომ ადვილად კვდება ხო სპირტით თუ ასე შემდეგ კიდევ ერთი რაღაცა შემიძლია გითხრათ ამ ბოლო გამოკვლევებით ადრე რომ ითვლებოდა რომ თქვათ გადავიდა ხო თქვათ მაგიდის ზედაპირზე თუ რაღაც თქვათ სახელურზე კარების და ასე შემდეგ ძალიან ბევრი გამოკვლევები ჩატარდა და აღმოჩნდა კი ბევრი იმ სახელურებზე მაგიდებზე სხვადასხვა ზედაპირებზე კი არის ეს ვირუსის ნარჩენები იმის დნმ-ის თუ რნმ-ის ნარჩენები მაგრამ აღმოჩნდა რომ ისინი სიცოცხლის უნარიანები არ არის და თითქმის არ ხდება ეს სხვადასხვა ზედაპირებიდან გადასვლა. უფრო ხდება ეს პირი და ნერწყვი რომ ხდება ერთი ადამიანის ნერწყვი ხდება იმ სუნთქვის დროს, მეორე როცა ახლო კონტაქტის დროს. ამიტომ ეს პირბადე და ფარები და ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცავს. მკვეთრად ამცირებს. ალბათ მე ვფიქრობ რომ იმ წლიდან იმ ზაფხულიდან შემდეგ წელს უკვე ბევრად უკეთესად უნდა ვიყოთ. ახალციხეში სააფთიაქო ქსელ PSP-ს თანამშრომელს კორონავირუსი დაუდასტურდა. ვირუსი ერთ-ერთ ფარმაცევტს აქვს კომპანიის პრესსამსახურში ამბობენ რომ თანამშრომლები, რომლებიც დაინფიცირებულის ცვლაში მუშაობდნენ, თვითიზოლაციაში რჩებიან. ვირუსის გამო არ შეფერხებულა აფთიაქის მუშაობა. ოფის დეზინფექცია ჩაუტარდა და მუშაობა ჩვეულ რეჟიმში აგრძელებს. რაც შეეხება COVID დადებით ფარმაცევტს, ის ერთ-ერთ COVID სასტუმროშია მოთავსებული. პროცედურა ერთნაირია, ყველა იცვლა იზოლაციაში და გაჩნდება ეს. სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით თვითიზოლაციაში მყოფთა რაოდენობა 1460-მდე გაიზარდა. მათგან ახალციხის მუნიციპალიტეტში 626, ადიგენში 265, ახალქალაქში 127, ბორჯომში 229, ასპინძაში 127 და ნინოწმინდაში 86 იმყოფება. რეგიონში კარანტინში რჩება 303 პირი, აქედან 75 ახალციხის, 228 კი ბაკურიანის საკარანტინო სივრცეშია მოთავსებული. თუ ხართ COVID დადებითი და სახლში რჩებით, ეს რეკომენდაციები სპეციალისტებმა თქვენთვის შეიმუშავეს. რეკომენდაციები COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევების ბინაზე მართვის დროს. დარჩით სახლში, არ წახვიდეთ სამსახურში, სკოლაში, მაღაზიასა თუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. არ ისარგებლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით ან ტაქსით. დროის უდიდესი ნაწილი გაატარეთ იზოლირებულად, ოჯახის წევრებისგან უშუალო კონტაქტის გარეშე. თუ ოჯახის წევრებთან კონტაქტი გარდაუვალია, ოჯახის ყველა წევრმა უნდა გამოიყენოს ნიღაბი. არ გამოიყენოთ საერთო სარგებლობის ნივთები, მაგალითად, ჭურჭელი, პირსახოცი, თეთრეული, ტელეფონი. ოთახი გაანიავეთ ხშირად, ფანჯრის გაღებით. გაწმინდეთ და საგულდაგულოდ გაასუფთავეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები, ასევე სველი წერტილები. მაგალითად, მაგიდის ზედაპირები, კარის სახელურები, მობილური ტელეფონი. დასუფთავებისთვის გამოიყენეთ ზედაპირების სადეზინფექციო საშუალებები, რომელიც შესაძლებელია გამოიყენოთ საყოფაცხოვრებო პირობებში. მიიღეთ ბევრი სითხე. არ მიიღოთ ანტიბიოტიკი ან სხვა პრეპარატი ექიმის დანიშნულების გარეშე. გააგრძელეთ რეგულარული მედიკამენტების მიღება და არ შეცვალოთ მკურნალობის გეგმა ექიმის დაუკითხავად. ხველის სიმპტომის გამოვლენის შემთხვევაში მოერიდეთ ზურგზე ძოლას. ყურადღებით დააკვირდით საკუთარ სიმპტომებს. თუ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად ან სწრაფად გაუარესდა, გაქვთ სუნთქვის გაძნელება, ქოშინი, სახის ან ტუჩის მიდამოს ციანოზი და სხვა. დაუკავშირდით ოჯახის ექიმს ან 112-ს. ოპერატორი გააფრთხილეთ, რომ დადასტურებული გაქვთ COVID-19 ვირუსი. საქართველოს მთავრობა. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად დაიცავით 5 მარტივი ღონისძიება. ატარეთ პირბადე დახურულ სივრცეებში, ღია სივრცეებში, იქ, სადაც დისტანციის დაცვა შეუძლებელია. პირბადე სრულად უნდა ფარავდეს ცხვირს, პირს და ნიკაპს. დაიცავით სულ მცირე 1 მეტრი დისტანცია გარშემო მყოფებისგან. ხშირად დაებანეთ ხელები საბნითა და წყლით ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. შეზღუდეთ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ყოფნა.
აუცილებლობის შემთხვევაში აქტივობები დაგეგმეთ ღია სივრცეში დისტანციისა და ყველა რეგულაციის დაცვით. Დაბალი რისკი არ ნიშნავს, რომ რისკი არ არსებობს. Თუ ხართ 60 წლამდე და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული რომელიმე ქრონიკული დაავადება არ გაქვთ, შესაძლოა COVID-19-ით მაინც დაავადდეთ. Სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია მარტივი პრევენციული წესების დაცვა. საზოგადოებრივ ადგილებში და ტრანსპორტში ყოფნის დროს გამოიყენეთ ნიღაბი. ხშირად დაებანეთ ხელების საპნითა და წყლით, ან შეიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. ხველის ან ცემინებისას აიფარეთ ერთჯერადი ცხვირსახოცი ან მოხრილი იდაყვი. მოერიდეთ თვალებზე ცხვირსა და პირზე ხელის ხშირ შეხებას. შეზღუდეთ საზოგადოებრივ თავშეყრის და ხალხმრავალ ადგილებში ყოფნა. მოერიდეთ ავადმყოფ პირებთან მჭიდრო კონტაქტს. გაწმინდეთ და საგულდაგულოდ გაასუფთავეთ ხშირად შეხებადი საგნები და ზედაპირები. და გამოშვების დასასრულს გთავაზობთ სასარგებლო კონტაქტებს, რომელიც კორონავირუსის შესახებ ინფორმირებაში დაგეხმარებათ. საკოორდინაციო საბჭოს ცხელი ხაზი 144. ჯანდაცვის სამინისტროს ცხელი ხაზი 15.05 მუშაობს 24 საათის განმავლობაში. დაავადებათა კონტროლის ცენტრი 116.001. სამუშაო დღეებში 9 საათამდე, უქმეებზე კი 6 საათამდე. თუ კი გაქვთ მოხალისეობის და სხვების დახმარების სურვილი, შეგიძლიათ მიმართოთ წითელ ჯვარს 0800 4018. მუნიციპალიტეტებში მოქმედებს ადგილობრივი ნომრები: ახალციხის მერია 0365 22 16 16 ან 0365 22 08 08. ასევე ახალი კორონავირუსის შესახებ ფრთხილად შეგიძლიათ წაიკითხოთ StopCovid-ზე და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე. შეგახსენებთ, რომ ეს იყო სპეციალური რუბრიკა გაიგეთ მეტი COVID-19-ზე, რომელსაც ტელეკომპანია მეცხრე არხი ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად, UNICEF-ის, გაეროს ბავშვთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ახორციელებს. კვირაში ორჯერ, 4 შაბათსა და 2 შაბათს 7-ის ნახევარზე მოგაწვდით განახლებულ ინფორმაციებს, რომელიც უმეტესად დაეყრდნობა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის ოფიციალურ წყაროებს. ასევე მოისმენთ კვირის აქტუალური თემის შესახებ რეკომენდაციებსა და რჩევებს ნახვამდის.